Am obținut aertien si aze mușeauba de asrul dat sesco informații itmatisa aertora odenoba 3 milion huta srvata s oras otmutsta totmet shiadgens. Centralul sarcheno comisiei informații electronului tehnologie bizgamuka ne bitarcheno bjimonatir lauba 3 milion as sametiatas shuida sormutsta shuidiam obceveli meihevs. Mativet snobit gada satani hutis motchonit sarcheno administrațias samutsta otchietas oras odsta tramet mamokala kemimartas. Hva sahamci poșe șeknuli sarcheno obne bi specialur siepsi amutsche Raudenoba, 85.000 ხრაასათია საზღვარგარეთ, 42 ქვეყნის 53 ქალაქში შექმნილია 67 საარჩევნო უბანი. Ამომრჩევლებს საერთო ჯამში 3111 საარჩევნო უბანი მოემსახურება, საქართველოში გახსნილია 3044 უბანი, მათ შორის 13 გამონაკლის შემთხვევაში შექმნილი უბანია, საიდანაც 12 პენიტენციურ დაწესებულებაში, 1 კი ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრშია გახსნილი. Რაც შეეხება საზღვარგარეთ შექმნილ უბნებს, 42 ქვეყნის 53 ქალაქში შექმნილია 67 საარჩევნო უბანი. Არჩევნების გამოცხადებიდან დღემდე ამომრჩეველთა ერთიან სიაში მონაცემები ცესკოს ვებგვერდზე და მობილურ აპლიკაციაში ამომრჩევლებმა გადაამოწმეს 1.311.773-ჯერ, სწრაფი გადახდის აპარატების მეშვეობით კი 29.267-ჯერ.